აფეთქდა, გადაფეთქდა, გადაიწვა ინტერნეტი ამ თამაშით. მილიონობით გაყიდვები ქონდა პირველივე კვირას. რა ხდება ეს, რა თამაშია? რა თამაშია და მექა ქამელეონი? პირადად რომ ხვდებიან გამომწერები, სულ ამას მეუბნებიან, კომენტარებშიც სულ ამას მეუბნებიან, ასე რომ გადავიღოთ. ვნახოთ რა არის. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Why up? It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგებრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ვითამაშებთ მექა ქამელეონს. თამაში არტისტებისთვის, თამაში მხატვრებისთვის, თამაში ჩემნაირი უნიჭო მხატვრებისთვისაც. მოკლედ ტექსტურის ვიზუალი უნდა მიიღო, რომ არ გიპოვონ რა hide and seek-ია დამალობანა. როგორც მე ვნახე. არც ერთი ვიდეო არ მინახავს, რაღაც მონაკვეთები მაქვს ნანახი, მაგრამ ოკეი, ვნახოთ. რაღა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ, რომ არხის სპონსორი არის სანდომი და მათი უგემრიელესი ვაფლები. სანდომის ყველა პროდუქცია უგემრიელესია, მადლობა მათ, რომ არხს მხარს უჭერენ დღემდე. ასევე სნექები აქვთ, ძალიან ბევრი ტკბილეული აქვთ. ევროპული სტანდარტებით დამზადებულია საქართველოში სანდომის პროდუქცია. უნდა აირჩიოთ სანდომი, რადგან გემრიელია და ქართულია. ახლა კი დავიწყეთ. კაი, მე მოდი ჯერ ამას გავხსნი და მივაყოლებ ჩვენს let's play-ს. კაი, ეს იდეაში მულტიპლეიერზე უნდა ითამაშო, მაგრამ რახან ჩემი მეგობრები დაკავებულები არიან. Find სერვერი ვქნათ. Public სერვერი. Minecraft მაპი, ოკეი. Easy იქნება. ვოისი გამორთული მაქვს, აბა შევვარდით. ეი, nice. ხელებ გაშლილი დავრბივართ. რა უნდა გავაკეთო, სად უნდა გავაკეთო, რა უნდა ვქნა? ჰანთერები უნდა დადგნენ აქო, ერთხელ ჰანთერი ვიყოთ, ერთხელ დამალულები, ოკეი. იყოს ჰანთერი, აჰა. რედი როგორ ავქნა? რას მიფსვდენთ? ოპა, ჰანთერი ვარ. ამან რატო დაიხატა სიფათი? თუ მეც მახატავენ ხოლმე. თუ ჩემი თქვა, შემიძლია დავხატო. შემიძლია დავხატო? მეხატოები არ ვიცოდი. What? კაი, მოდი სიფათს დავიხატავ, წითელი თვალები. აი ესე. აუ, რა ვქენი? აი ესე ვიქნები, всё, არ მაინტერესებს. რამხელა ბრაში ყოფილა. აი ესე ვიქნები, всё. ფეხებზე მკიდია. ახალი ვარ ძმა, არ ვიცი. ოკეი, let's go! Minecraft-ის მაპი. ეხა უყურე, ეგრევე დავინახავ აქ ვიღაცას. ზოგი დაიმალება ეგრევე ჩემ წინ. არა, კაი. რა ცოტა მაქვს search time-ი. კარგად დააკვირდით ყველაფერს სასტამ. კარგად უნდა დააკვირდეთ. აა, თან დაჟე რომ მიფსვდნენ ენაზე ხარ? მოიცა, მოიცა. გამარჯობა. ამას შემიხედეთ. პირველი. შემდეგი. ამას ეგონა რომ ბალახში არ ამერეოდა, თუ ამერეოდა? კაი, კაი. აბა შემდეგი ვიპოვოთ, შემდეგი. იზია, ძალიან იზია, უბრალოდ დავინახო ვინმე და ეგ არის. ჰა, ვინა, ვის ესვრი? ეი, ვის უფსვდენ? ძმა. მაიცა? სადღაც აქ ხო არ დაიმალებოდა, არა. აუი, აძრომაც შემილია ზემოთ? არ ვიცოდი, არ ვიცოდი. რომ ხელაზე ავწვერი, რა არის ეს? ჩემი. მალე, მალე, აუ, რა კარგად დაიმალნენ. მაგარს ღადაობენ ჩვენზე, ხო? ძალიან ღადაობენ. აქ იქნება უეჭველი, ვიღაცა. ვიღაცა აქ არის სასტამ. მაგრამ სად არის? 3 2 აა, ვიღაცა მოკლეს. აუ, მაინც მოიგეს. კაი, არა უშავს. რამე კარგი ადგილი უნდა შევარჩიო. ოპა, ვიმალებით? Let's go! სად დავიმალო? რა გავაკეთო, არ ვიცი. ეს თუ ისე მაქვს რომ მაიცა? აუ, ფოთლებში შემიძლია, ხო? მაიცა? ჰე ჰე ჰე, ეხა ნახეთ. რა გავაჩალიჩო. ოპა, ეხა ნახეთ, იდეალური დასამალი ადგილი, ჩემი კაი. დრო დავხატოთ, მაიცა? <gasps> იდეალური სასტამ, ფოთოლში გავლა შემილია. კაი, დაიწყო ხატვა. აუ! ეგ ძალიან მაგარია, ეს რო შემილია. არ ვიცი რას ვაკეთებ! არ ვიცი მე ხატვა! თავი დამანებეთ! კაი, ცოტა ესე, ესე ცოტა ასე. ცოტა ასე. აქ ცოტა ღია. აი ესე, всё, ეგ არის. ხეცი ვარ, ხო? აა, მეორე მხარეს მინდა, აი ეს всё ესე. საშინელება ვკენი! რას აკეთებ, რა თეთრი? რა ნაცრისფერი? აი ესე იყოს, всё, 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 всё. აი ესე. აუფ, აუფ, ეს რა ვქენი? რა არის ეს? აა, მუშაობს, ოკეი, ოკეი. კაი, ვიმალებ, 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 ვიმალები, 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 ვიმალები. ა კიდე შემილია ხატვა? <gasps> შემძლებია. საშინელება სასტამ. ძალიან საშინელება. მიშველად მომკლავენ. ოი, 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 აი ესე ვიქნები სულ. რანაირად ვქრა? საშინელება! ვერ ამხედავ შენ საერთოდ, რო იცოდე. კაი, ისო ესე ვიქნები, არ მაინტერესებს. ასე ვარ. აუ, როგორ გავქაჩო სასტავი, ვერ გავქაჩავ. შანსი არა მაქვს. არა მოხვიდე, არა მოხვიდე, არა მოხვიდე, არა მოხვიდე, არ მაინტერესებს, არა მოხვიდე. ვაიმე! არა, დამინახავს, უეჭველი დამინახავენ. აი, უეჭველი დანახული ვარ! როგორ არ მიპოვეს ბიჭო, აქამდე ვჭედავ! არა, მე რო ვიცი სადა ვარ, ხო ადვილია, მაგრამ ანუ ამათ ხო არ იციან. მაგრამ ძალიან ახლოს რატო არიან ჩემთან? არა! გთხოვ! აა მიპოვა! ბიჭო, რატო დიდი ხანი გავქაჩე ისე. კაი, ეხლა მე პოულობ, ხო, მე ვეძებ. ერთი დარჩა სასტავ. სად იმალებოდა, რა კარგად დახატა. ლაწან. ფუფ. საინტერესოა. სახელის უთამაშია, ხო, ის საზმაკაცოში იქნება ძალიან მაგარი. აი ეს ვიქნები მე. всё. კაი. სერჩი დაიწყო. ძალიან კრეატიულია ძმაო. რას იზამ, შენთ გაიქცევი თუ მოგცე შანსი თუ რა გინდა? არა. ოკეი, ნაპოვნია ერთი ეგრევე. აქ ვიღაც შეიძლება იყოს კიდე. Minecraft-ის მაპი უფრო რთული იყო მგონი, იმიტომ რომ ძალიან ბრჭყვიალაა. კაი, ეს კამის ფეხად ვინმე ხო არ დაიმალა? რაღაც და აუ, აქ რა კაი ადგილია დასამალად მიხედავები. კაი, ვიღაცა დუდლში იქნება. დამალული სავარაუდო. აა, ახლოს მისვლა არ შემიძლია ჩრდილები ვერ დავინახო, რა მაგარია? კომპიუტერთან არის ვინმე? არა? კაი. რა ძალიან ბევრი დრო აქვთ აქ. ძალიან ბევრი დრო გვაქვს რო ვიპოვოთ აქ. ვინ იქნება შემდეგი? არა, ძალიან კარგად დაიმალნენ. მაგრამ მე რო წავიმალებ, მაშინ რატო ადვილი იმათთვის? ოკეი. სამი კაცი დაგვემალა. აქ ერთი იყო, რომელიც მე დავამინუსე. აქაც იყვნენ. მაგრამ აქ ვერ დავინახე, აზე ხარ ისე ბნელო და ვერ დავინახე! რამდენი ყოფილან? პოზების მიღება რო შეგიძლია ეგ არ ვიცოდი. უფრო მარტივი იქნებოდა. ოკეი, ვიმალებით. Let's go. მაიცა. აი, აქ დავიმალები. ოღონდ აქეთა მხარეს. მშვენიერი ადგილია. ჩემ ფეხებს დამინახავ, აუ, დამინახავენ. დამინახავენ, უეჭველი დამინახავენ. არ შემოხვიდეთ აქ, არ შემოხვიდეთ, ჯერ არ შემოხვიდეთ. აუ, ახლოს არიან, აუ, ახლოს არიან, აუ, ახლოს არიან, აუ, ახლოს არიან! არა! გთხოვ, არა, გთხოვ, არა, გთხოვ, არა, გთხოვ, არა, გთხოვ, არა. გავიდა. შანსი არა, გავიდა სასტავ. ჰუჰუ! მეორე ფანჯარას მგონი აღარ აკვირდებიან. ეს აქეთ იყურება. აა, ცოტა დრო დარჩა. Let's go, let's go, let's go, გთხოვ რა. ჰაიდე რა, ერთი მომაგებინე გთხოვ. არც დავუსწენ, შანსი არ გავრისკავ. კაი, ერთხელ დავუსწენ მარტო. ოქ, ახლოს თუ არ არიან, არ დავუსწენ. ბოლოსკენ დავუსწენ, კარგი. არ გავრისკავ ძალიან. არა, სამფლავი არა მოხვიდი აქ, არა მოხვიდი აქ. ფუფ. მარტო ეს ერთი ტიპი რახან არის, ცოტა ადვილია. დაუსწინეთ ვიღაცამ რომ აღარ მოვიდეს ჩემთან. აა, დაუსწინეს. მოგებულ! მოგებული ვარო. შანსი არა, ეხლა რომ მიპოვოს. აი გამორიცხულია. 3, 5, 4, 3, 2, 1 და ეგ არის. მავიგეთ! ოკეი, რაღაც ახალი მაპი გაეძრო. Modern Warfare 2 ტერმინალიო, შანსი არ არის. ჰა, რაღა თაობა! Modern Warfare 2-ის ტერმინალი რო დინდელი მაპი. კარგი იყო პატარობაში Modern Warfare-ს რო თამაშობდი. აბა, სადა ხართ პატარებო? აქ უეჭველი ვიღაცა იქნება. გამარჯობა, ვითომ ჩანთა. ეს ერთი. ჩანთად რო გასაღა თავი გაასწორა. შემდეგი ვინ შეიძლება იყოს? აქაც ხო შეიძლება დამალულიყვნენ? შეიძლება. რას მიფსტვენთ უკაცრავად? აქაც ვიღაც დაიმალებოდა, ხო ასეა? აბა, აქეთ. ნანი ნანი ნა. Hello. არის ვინმე? რას მიფსტვენ? გიპოვი და მე დაუსწინე კარგად, აბა. კაი, დიდი ტერმინალია, ჩემი კაი. არ გინდა ყველაფერს დასვიპვა? Very interesting. აქაც ვიღაცა უნდა იყოს, ხო ასეა? მესმის სტვენა. აუ, თვითმფრინავშიც შეიძლება იყვნენ. მე ღადავებით, გარეთ გასასვლელიც არ, რანაირად ვიპოვით აქ. შანსი არ არის ამ ხელამაბზე პოვნა. ერთ-ერთი ბარგი ყუთში იქნებიან. სასწაული მე თუ გინდა. არა, შანსი არ აქვს, ვერასდროს ვერ იპოვი. გამორიცხულია, ვერც ერთი ვერ ვიპოვით, ანუ ერთი ვიპოვეთ მარტო. მე ვიპოვე ეგეც. არა, გამორიცხულია, ვერ ვიპოვე იმენა. ძალიან დიდი მაპი ყოფილა. ოკეი, ცოტა ძნელი იყო. მაგრამ ნუ ხო, კარგად დაიმალე. ხო, რავი, სახალისო თამაშია, მომეწონა. მინდა რომ გადავიღო მეგობრებთან ერთად. თქვენც დამიწერეთ კომენტარებში რა თქმა უნდა რას ფიქრობთ. მადლობა სანდომს რა თქმა უნდა მხარდაჭერისთვის. მადლობა თქვენ რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და. Peace.